გვიან ღამით მეტეხის გვირაბი რამდენიმე საათით ჩაკეტილი იყო, მიზეზი ჩასატარებელი სამუშაოები გახდა. 5 საათის განმავლობაში გვირაბი მთლიანად გაირეცხა სავენტილაციო ოთახების დასუფთავების მიზნით და გამოიცვალა 100-მდე დაზიანებული სანათი. ამ დროისათვის მეტეხის გვირაბი უკვე გახსნილია. ტარდება დღეს საღამოს ამ მნიშვნელოვანი გვირაბის, მეტეხის გვირაბის შიგნით აღდგენითი სამუშაოები, კერძოდ ეს ეხება გარეგანათებას. ჩვენი ინფორმაციით, რაც ჩვენ დავთვალეთ და ეხლა რეალურად ავღრიცხავთ ყველაფერს, გადამწვარია დაახლოებით 100-ზე მეტი სანათი წერტილი, მოხდება თითოეული მათგანის აღდგენა. ეს სამუშაო ძალიან მნიშვნელოვანია იმ ადამიანებისთვის, იმ ტრანსპორტისთვის, რომელიც ამ გვირაბში გადაადგილდება და ეს ზოგადად ხელს შეუწყობს უფრო თავისუფალ გადაადგილებას, შუქი იქნება უფრო მეტი. სამუშაოებს შეუერთა თბილსერვის ჯგუფი და ჩვენს მიერ მოხდება დასუფთავება მთლიანი გვირაბის და ასევე მოირეცხება მთლიანი აღნიშნული ტერიტორია და დილის 5 საათამდე მორჩება სამუშაოები და მოსახლეობას არ შეექმნება პრობლემები გადაადგილებასთან დაკავშირებით.